Sama ta uitet, qatuale rom spec-operacija zivat. Ehla armit rrë që me shindal. Gne unë kuqa ze usap të huat giliar arsebaps. Oh! Ubrallu të sapare lisa të mashua. Nukaj, es martla sa shishi iku. E shihja. Ara të hojit si nukur mi guardi. Gulli ka kujhet ke pumpula. Bup. Vinari sheni pumpula. Чем тан рато мохведит? Паркис гадарченაში უნდა დაგვეხმაროთ. აკ ყველაფერი რაც გჭირდება. კალაკის მერი ხეების მოჭრას აპირებს. ისე ჩემფეხება თუნდა ხეები, როცა შეგვიძლიაო შენო თგასართობი პარკი! ჩვენ სახლებს დაანგრევენ. ჩვენ ხომ მღრნელები ვართ. ოდა ერთმანეთს უნდა დაგვეხმაროთ. შეთანხმებულად უნდა ვიმოქმედოთ. ქალაქის მერის და მისი ხალხის შეჩერება თუ გვინდა. დავედით. ციყვები მოიშორეთ. უნდა გავერთიანდეთ. და რას ვაპირებთ რომ? შევეცადოთ გადარჩეთ. მაგრამ ვერაფერს შეგპირდები. ცალ-ცალკე ჩვენ პატარები ვართ, მაგრამ ერთად ყველაფერს დავხილით. გაიქეცი. გითხარი გაიქეცი მეთქი. ой чарасакетеп кайкетси мартени არ ვიცი მარტო ადექი და ჩეკიტაცეკი მე თაგვაბრივი განადგურების იარაღი ვარ ჰალა ბოლამდე ამ საზიზღარ მღრნელებს გონიათ რომ გამაჩერები სტერგი ცოტას გავერთობი ანი ჩემი ახალი მეგობარი მისტერ პენგი. როგორი პუმპულა. სულ დამავიწყდა პუმპულა არ დაუძახოთ.